ვინ გახდება შვიდი სამეფოს მეფე ან დედოფალი? Ეს ის მსოფლიო კითხვა, რომლის პასუხსაც ტელესერიალ სამეფო კარის თამაშების მაყურებლები მერვე ფინალურ სეზონში გაიგებენ. Სიუჟეტი ასეთია: სატახტო გვარებს შორის სისხლიანი ბრძოლა რკინის ტახტის მოსაპოვებლად მიმდინარეობს. სანამ დიდებული გვარები სატახტო თამაშებში არიან ჩართულნი, ჩრდილოეთით ყინულის კედლის მიღმა მაგიური არმია იღვიძებს და ყველაფერს განადგურებით ემუქრება. Астролог Софья Бзекалаваски интереси гаучнда, гадаихеда сериалис актуалури мсахиобебиствис да мати астрологиури экскурси чаетаребина. Кит Харингтонис персонажи Джон Сноу Софьяс ткмит тхис ркис кош дабадебул зодиакос нишанс гავს. Икидан гамомдинаре ром ам нишнис кош дабадебули адамიანები амтанобит да гамзлеобит გამორჩევიან. Შორის თავად მსახიობიც თხისრქის ნიშნით არის დაბადებული, კით ჰარინგტონი არის თხისრქის ზოდიაქოს ნიშნით დაბადებული ადამიანი. აქედან გამომდინარე, ხალხშორის ხშირად ხდება ხოლმე, რომ მსახიობები ძალიან ხშირად გვანან საკუთარ გმირებს. ყოველთვის არა, რა თქმა უნდა, მაგრამ ძალზე ხშირად არის, რომ რაღაც საკუთარი ხასიათის ელემენტები შეაქვთ ალბათ ამ გმირის, ესე ვთქვათ, განსახიერებისას, გმირის ცხოვრებაში, ასე რომ კით ჰარინგტონი, მე ვფიქრობ, რაღაც დოზით საკუთარ თავსაც თამაშობს, საკუთარ ზოდიაქოს ნიშნითვისაც სწავლის. Мейси Уильямсის გმირი არია სტარკიკის სოფია ბზეკალავას აზრით ვერძის ნიშნის ქვეშ დაბადებულია. აქაც ერთი დამთხვევაა, ცხოვრებაში მეისი უილიამსიც ვერძია. პრინცესა ცეცხლის ნიშანია აუცილებლად, იმიტომ რომ არის დაუმორჩილებელი, არის ძალიან აქტიური, ქალის პირობაზე მებრძოლი ხასიათი აქვს, ამიტომ ყველაფერი ეს თვისება ძალიან ემთხვევა ვერძის ნიშნით დაბადებული ქალის ტიპარს და თვისებებს. ლანისტერების დედოფალი სერსეი მორიელისა და სასწორის ნიშნებით ხასიათდება, თუმცა ლინა ჰიდის პერსონაჟზე სოფიას მიაჩნია, რომ ის უფრო მეტად სასწორია, რომელსაც მორიელის დიდი გავლენა აქვს. ფიქრობ, რომ ეს ადამიანი უნდა იყოს მორიელის და სასწორის ნაზავი, ანუ შესაძლებელია ამ ადამიანს ჰქონდეს ორივე თვისება, იმიტომ რომ ის არის ძალიან წინდახედული, საკმაოდ თხილი და ძალიან ჭკვიანი. მას შეუძლია ორმაგი თამაშის წარმოება ძალიან კარგად გამოზდის, ასევე არის შურისმაძიებელი და საკმაოდ სახიფათო, როგორც მოწინააღმდეგე. Сериал Самефо Карис тамашებში არანაკლებ მნიშვნელოვანი და საინტერესოა პიტერ დინკლიჯის პერსონაჟი ტირიონ ლანისტერი, რომელიც ერთ-ერთ სახასიათო როლს ქმნის. ასტროლოგის აზრით, მისი თვისებები მშვილდოსნის ნიშნის ქვეშ დაბადებულ ადამიანს ახასიათებს. ჩემთვის ძალიან ფავორიტული, ესე ვთქვათ, პერსონაჟია, მე ძალიან მომწონს და მე ვფიქრობ, რომ ტირიონ ლანისტერი არის მშვილდოსანი ზოდიაქოს ნიშნის მიხედვით და ძალიან საინტერესო თემა ის მუდმივად გამოიყურება ად როგორც ადამიანი, რომელიც ყველაფერზე, რომელიც შეიძლება ყველაფერზე იხალისოს. იუმორით უყურებს ძალიან ბევრ რამეს, მას აქვს უბრალოდ კარგი იუმორის ცნობა აქვს, თუმცა შინაგანად მარტოსულია და ძალიან ბევრი მშვილდოსანი არის ასე. დეინერისი, რომლის როლსაც ემილია კლარკი ასრულებს სერიალში ცეცხლით შობილი დრაკონების დედა. სოფიას თქმით კი მას, როგორც ლომის, ასევე მორიელის ზოდიაქოს ნიშნის თვისებები ახასიათებს. უნდა იყოს ლომი, მას აქვს ძალიან ბევრი თვისება, რომელიც ლომის ზოდიაქოს ნიშანს ახასიათებს, თუმცა ასევე შეიძლება იყოს მორიელიც, იმიტომ რომ ამ ორი თვისების, ამ ორი ზოდიაქოს ნიშნისთვის დამახასიათებელი თვისებების მატარებელია, ის არის ძალიან სიცოცხლესუნარიანი, ბრძოლისუნარიანი და აქედან გამომდინარე ვფიქრობ, რომ აი ამ ორ ნიშანს შორის შეიძლება იყოს სხვა შორის თავად მსახიობი გახლავთ მორიელი. ასტროლოგიური ექსკურსი ასეთი გამოვიდა, თუმცა სანამ რეალურ პასუხს გავიგებთ, თუ ვინავა ტახტზე, სოფია ბზეკალავას საკუთარი მოსაზრება აქვს სერიალის ფინალთან დაკავშირებით. ტირიონ ლანისტერი არის ყველაზე ისეთი მომხიბვლელი პერსონაჟი, ყველაზე, როგორ გითხრათ, გამჭრიახი. და მე ვფიქრობ, ეს ჩემი პოზიცია, უბრალოდ ჩემი სუბიექტური აზრი, ან ნამდვილად ბევრს სხვადასხვა აზრი შეიძლება ქონდეს, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ ეს იმსახურებს ეს პერსონაჟი ზუსტად აი ამ ტახტს მაგალითად, მაგრამ შევხედოთ, უნდა ვნახოთ, რა გადაწყვეტს სცენარისტება, იმიტომ რომ შეიძლება სცენარისტები ის უცხოანაირად წვეტდნენ და ჩვენი პოზიცია გქონდეს, ასე რომ რა თქმა უნდა დაველოდოთ. აქვე შეგახსენებთ, რომ სერიალ სამეფო კარის თამაშების ფინალური მერვე სეზონის პირველი სერიის პრემიერა 14 აპრილს შედგა. მსოფლიო კი მთავარი კითხვის, ვინ გახდება შვიდი სამეფოს მეფე ან დედოფალი, პასუხის მოლოდინშია.